ახლა გვექნება ჩვენი სახლისთვის და ჩვენი სივრცისთვის ცოტა უჩვეულო პერფორმანსი. აქამდე ამ ხელა აპარატურა არც ერთ პოეტს არ მოუტანია. ჰაიკე ფიდლერი, რომელიც ცხოვრობს შვეიცარიაში, არის წარმოშობით გერმანელი, არის პოეტი და ბგერით გამომსახველობითი ხელოვანი და დღეს ჩვენ ვიხილავთ მისი შემოქმედების სრული სპექტრის დემონსტრაციას. ჩვენს პატარა სცენაზე. თვითონაც უნდა რომ მოგმართოს ორი სიტყვით და მე გითარგმნით მის მომართვას. Heike, please take over and I will translate whatever you want to say to our audience. Okay, so thanks a lot for being here. Thanks to allow me to share this moment with you. I'm very happy about it. Thanks for the festival, the Writers' House, everyone around it. And thanks to you for being here. So I just want to tell you what I will read poems, and sometimes some poems I will put in some sound and some image. But this is not a video or a pre-recorded sound. Whatever you listen to can only happen because I'm sitting here and mixing the stuff. So if I'm not here, you cannot hear or listen or see the things that happen. So this is important for me to tell you. And I have one project I want to realize with you, but it is mostly addressed to the Georgian-speaking persons because I prepared a partition of a Georgian translated poem, and I want you to read it in some moment in the end of the performance so that we can all make a choir together. And I'm already looking much forward to this moment, which is maybe the most exciting moment for me in any way. So I will start. ძალიან დიდი მადლობა ფესტივალის გუნდს და ყველა დამსწრეს, რომელიც დღეს ჩემს პერფორმანსს ჩემთან ერთად გაიზიარებს. მოხარული ვარ, რომ აქ ვარ თბილისში. მინდა წინასწარ გითხრათ, რომ ის, რასაც მე ახლა გაჩვენებთ, არ არის წინასწარ ჩაწერილი და წინასწარ მომზადებული ვიდეო. მას აქვს გაშლილი ძალიან დიდი აბლო ახლა ეკრანზე. ყველაფერი, რასაც ჩვენ ახლა ვნახავთ, იმის დამსახურება იქნება, რომ ადგილზე მიქსავს ხმასა და ვიდეოს და ურევს ამას საკუთარ პოეზიას. ერთი რაღაცის დამატება გვინდა კიდევ, რომ შეხვედრის დასასრულისკენ ჰაიკე დაგვირიგებს ყველას წინასწარ ამობეჭდილ ლექსს და პატარა ექსპერიმენტი პერფორმანსის ჩატარება უნდა, რომ ყველამ ჩვენ ეს ქართული თარგმანი ეს იქნება ძირითადად ქართული აუდიტორიისთვის ერთად წავიკითხოთ როგორც გუნდმა. ახლა ძალიან გთხოვთ მობილურები გამორთეთ ან ჩაუწიეთ, რომ ხელი არ შეგუშალოს ამ პერფორმანსის მსვლელობის დროს. We can start. And thanks a lot to Boris Shabradze, who is the translator of the poems, because translators, they are sometimes forgotten, but I think he did really a very great job. I'm really grateful for this. So I just wanted to mention, afterwards I will forget it. ძალიან დიდი მადლობა ბორის ბაჩანა ჩაბრაძეს, რომელიც ჰაიკეს ლექსების მთარგმნელია. ჩემი მხრიდანაც მინდა დავამატო მადლობა ამ არაჩვეულებრივი ადამიანის მიმართ, რომელიც საფრანგეთში ცხოვრობს და დღეს ჩვენთან არ არის. ორელია ლასაკის ლექსებიც, რომელიც შეხვედრა აქამდე გქონდა, მისი თარგმნილია. წინვალი თარგმანები იყო ორელიას ლექსებისას და თქვენ ახლა ნახავთ თუ როგორ ამ ხვეულ და რთულ სიტყვით კომპოზიციებს რა კარგად აკართულებს ჰაიკეს ლექსებშიც. დიდი მადლობა, ვიწყებთ საღამოს. Traverser les parcs, convergence. Nous, parmi les arbres et les montagnes en face. Une idée de l'hiver, les vaches dans le pré devant. J'accélère. Les mots me retiennent. Excusez mon retard. თანხმედრა. პარკის გადაკვეთა, თანხმედრა. ჩვენ ხეებს შორის პირისპირ მთები, ზამთრის იდეა, ძროხები. წინ მდელოზე. სიჩქარეს ვუმატებ, სიტყვები მაკავებენ. ბოდიში დაგვიანებისთვის.
les parenthèses, comme on ouvre une boîte de conserve. S'approprier les parenthèses. La raison apparente est la familiarité entre les parenthèses. Les parenthèses s'ouvrent sur l'infini et se referment sur ce qui n'est pas dit. Les blancs ont un impact sur les parenthèses. Les mots peuvent avoir un impact sur les blancs. Certaines parenthèses sont produites à partir des pensées en circulation de manière extensive dans le monde. Le comportement viral de la matière première dépend de l'environnement syntactique. La déclaration d'un mot entre parenthèses doit s'accompagner de la mention issue de pensées en circulation. Les mots peuvent toutefois se soustraire à toute déclaration à l'aide des sons micro-orgasmiques. Chaque son issu d'un organisme annule le sens des mots, entre parenthèses. Postface, fais ce qui te plaît. Fermez les parenthèses. Fermez les parenthèses le matin, tu regardes et tu te lèves. Tu regardes les lierres et les martinets qui volent dans le cours. ასე ფრჩხილების გახსნა, როგორც კონსერვის ქილის, ფრჩხილების მითვისება, ფრჩხილებთან სიახლევის აშკარა მიზეზით, ფრჩხილები იხსნება უსასრულობით და იხურება იმით, რაც არ თქმულა. თეთრი ფურცელი ზემოქმედებს ფრჩხილებზე, სიტყვებს შეუძლია თეთრ ფურცელზე ზემოქმედება. ზოგ ფრჩხილს მსოფლიოს 4 კუთხით მოარული ფიქრების წარმოშობა. ნედლეულის ვირუსული ქცევა დამოკიდებულია სინტაქსურ გარემოზე. ფრჩხილებს შორის სიტყვიერ განცხადებას უნდა ერთვოდეს წარწერა, მოქმედი ფიქრებიდან გამომდინარე. თუმცა სიტყვებს მიკროორგანიზმული ბგერების მეშვეობით შეუძლიათ გაემიჯნონ ყოველგვარ განცხადებას. მიკროორგანიზმიდან გამოსული ყოველი სიტყვა აბათილებს ფრჩხილებს შორის სიტყვების მნიშვნელობას. ბოლო თქმა. აკეთე რაც გსურს, ფრჩხილების დახურვა. დილით შენ დგები, ხედავ 20-მდე მერცხლის ფრენას უსასრულო სუროთი დაფარულ კედელთან. ფრჩხილები აუქმებს დროს. Laissez venir l'inattendu. Laissez venir l'inattendu, les mots. Laissez. Laissez venir l'inattendu des sons. Laissez venir l'inattendu infini de la répétition des sons venus de l'espace entre les mots, des interstices dans le temps qui s'écoulent au rythme des mots prononcés à l'infini. Les sons infinis de l'inattendu rappellent les phrases à prononcer. S'installer dans l'espace dans la trace des mots. Laissez venir les sons. Étirer l'espace entre les lettres pour entendre l'écho du temps qui passe et se perdre dans l'éternité des mots qui forment les phrases dans l'étendue des sons. Laissez venir l'inattendu des sons à répétition, l'infini de l'inattendu des mots. Étirer l'espace entre les lettres. ნაკვალევი. მოუშვათ ჩვენამდე მოულოდნელობა, განმეორებითი ბგერები, სიტყვების მოულოდნელობის უსასრულობა, უსასრულო მოულოდნელობა ბგერების გამეორებაში, სიტყვებს შორის არსებული სივრციდან მოსული, დროის ბზარებიდან მოსული, დროის, რომელიც წარმოსათქმელი სიტყვების რიტმით მიედინება. მოულოდნელობის უსასრულო ბგერები შეგვახსენებს წარმოსათქმელ ფრაზებს. მოვთავსდეთ სივრცეში სიტყვების ნაკვალევზე, მოუშვათ ჩვენამდე ფიქრები, გავჭიმოთ სივრცე ასოებს შორის, რათა გვესმას წარსულის ექო და შთანთქათ სიტყვების მარადისობაში, რომლებიც ქმნიან ფრაზებს ბგერების უსასრულო განფენილობაში. Devrait-elle ou pas? Devrait-elle le faire ainsi ou autrement? Oui, elle should.
Devrait-elle faire, sollte sie es so machen oder sollte sie nicht, oder sollte sie es auch anders tun, oder sollte sie... Oui, oui, non, non, oui, oui. Devrait-elle enlever la prise? Devrait-elle casser les murs? Devrait-elle se décider? Devrait-elle continuer? Devrait-elle déployer les feuilles? Sollte sie auf die Berge steigen? Sollte sie sich in eines der am Straßenrand aufgestellten Betten legen? Sollte sie attendre le soleil? Devrait-elle prendre un taxi? Devrait-elle hurler? Devrait-elle devoir vouloir? Ou devrait-elle savoir? Ou devrait-elle se débarrasser de son vouloir? Sollte sie es wollen sollen? Oder sollte sie wollen? Oder wollte sie? Oder sollte sie ihren Willen entsorgen? Devrait-elle le faire ainsi? Devrait-elle compter les heures? Devrait-elle prendre le premier bus? Devrait-elle nager à contre-courant ou devrait-elle s'asseoir au bord de la route ou tout près du feu? Devrait-elle chanter « Amour, je t'aime pour toujours » ნუ თუ მან უნდა მოიღოს შტეპსელი, უნდა დაანგრიოს კედლები, უნდა გადაწყვიტოს, უნდა გააგრძელოს, უნდა გაშალოს ფურცლები, ნუ თუ ის უნდა აცოცხლდეს მწვერვალებზე, უნდა ჩაწვეს გზის პირას დადგმულ საწოლებში, უნდა ელოდოს მზეს, უნდა გამოიძახოს ტაქსი, უნდა იღრიელოს, უნდა უნდოდეს და უნდა იცოდეს და უნდა გათავისუფლდეს ამ დომისგან, თუ უნდა იფრინოს, ნუ თუ მან ეს ასე უნდა გააკეთოს, უნდა ითვალოს საათები, უნდა გაუყვეს გზას, უნდა ავიდეს პირველ ავტობუსში, უნდა იცუროს დინების საწინააღმდეგოდ, თუ უნდა იჯდეს ცეცხლთან ახლოს, უნდა იმღეროს სიყვარულოს ამოდამოდ მიყვარხარ. Sollte sie oder nicht? Sollte sie weitergehen? Sollte sie aufhören? Sollte sie es auch anders tun? Sollte sie doch oder sollte sie nicht? Oder war es immer schon so gewesen? Sollte sie auf den Berg steigen? Sollte sie sich dem Leben entziehen? Sollte sie endlich einmal weggehen? Sollte sie einfach improvisieren? Oder sollte sie jetzt die Revolution beginnen? Should she start the revolution? Should she break down the conventions? Or should she go ahead? Sollte sie oder sollte sie nicht? Oder sollte sie sollen wollen? Oder wie auch immer, war es so oder war es vielleicht doch der richtige Weg? ნუ თუ მან უნდა გაატაროს უძილო ღამე, უნდა დაუსვას კითხვები საკუთარ თავს, უნდა შეზეთოს ნაკებობები, თუ თავიდან უნდა მოიშოროს ისინი, უნდა ჩაკბიჩოს ხორცი, უნდა გათხაროს მიწა, უნდა აკოცოს დედამიწას. ნუ თუ ის უნდა დაემალოს ბალახში, უნდა გადახტეს წყალში, უნდა ქონდეს სექსი იმ კაცთან იმ ქალთან ზუსტად. აქ და ახლა უნდა უსმინოს თოვლის წივილს, უნდა გაახილოს თვალები და შეურიოს ფერები, უნდა შეცვალოს ხელწერა. ნუ თუ მან უნდა გაავლოს ხაზი, უნდა აივსოს ჯიბეები წითელი მიწით, უნდა მოაძროს ჩარჩო, უნდა უყვარდეს სიჩუმე და არ უნდა გაიხაროს არ ყოფნით, უნდა უნდოდეს ყველაფერი, უნდა შეცვალოს ტექსტი. Devrait-elle tirer un trait? Devrait-elle remplir ses poches avec la terre rouge? Devrait-elle faire sauter les cadres? Devrait-elle aimer le silence ou devrait-elle se réjouir de son absence? Devrait-elle vouloir? Devrait-elle charger le texte, changer le texte ou devrait-elle mettre un point final? Devrait-elle ouvrir la porte? Devrait-elle commencer ici et maintenant? Devrait-elle penser pourquoi ne pas le faire autrement? Devrait-elle oublier? Devrait-elle se tourner vers d'autres lieux? Devrait-elle observer les chauves-souris? Devrait-elle émigrer? Devrait-elle fuir en avant? Devrait-elle dire quelque chose jusqu'à l'instant? Devrait-elle glisser sa langue sur la peau? Devrait-elle ramasser les feuilles? თუ მან უნდა გააღოს კარი, უნდა დაიწყოს ახლა, უნდა იფიქროს, ხომ არ გავაკეთო ეს სხვაგვარად, უნდა დაივიწყოს, უნდა ეწვიოს სხვა ადგილებს, უნდა დააკვირდეს ღამურებს. ნუ თუ ის უნდა ემიგრირდეს, უნდა გაიქცეს წინ, უნდა თქვას რამე ახალი, უნდა გადაუსვას ენას ხეულზე, ნუ თუ მან უნდა მოხვეტოს ფოთლები, უნდა შეამციროს საათები, უნდა უსტვინოს კბილების გასწრივ, უნდა შეიღებოს ვენები ლურჯად, უნდა გაფრინდეს, უნდა შეადგინოს არაბესკები. Devrait-elle saisir les ciseaux? Devrait-elle couper le fil? Devrait-elle penser sans fin à l'infini? Devrait-elle attendre une réponse? Est-ce que tout dépendait d'un seul instant? Est-ce que le point signifiait un changement? თუ მან უნდა იყოს მაკრატელი, უნდა გადაჭრეს ძაფი, უნდა იფიქროს უსასრულობაზე, უნდა ელოდოს პასუხს. ყოველივე ეს დამოუკიდებული იყო ერთ ინციდენტზე, თუ ეს ეტაპია, რომლიდანაც ცვლილება იწყება. Les ombres en déplacement. Tu perces des trous dans les feuilles
Et tu perces des trous dans le temps qui s'écoule au rythme d'une insouciance millénaire, comme si rien n'avait jamais eu lieu. L'écologie éclatée au rythme des interventions déjà jadis dénoncées. Usage, usure, béton, puis déforestation. Très visiblement, l'herbe coupée sous nos pieds. Et nous, et moi, dans l'eau, jusqu'au bout du nez. მოძრავი ჭრტილები, შენ ბურღავ ხვრელებს, დროში, რომელიც მდინარეში მიედინება, 1000 წრეულის უდარდელობით. თითქოს არაზროს არაფერი მომხდარა. ეკოლოგია, დამსხვრეული, ადამიანთა ჩარევის რიტმით, ჩვენ რომ ვამხილეთ. მოხმარება, ცვეთა ბეტონი და გაჩეხვა შემდეგ ტყეების. ძალიან ცხრა, დად, ჩვენს ფეხქვეშ მოცელილი ბალახი. წყალში ჩაძირვა ყელამდე. The next text is a kind of experiment, a repetition. ეს შემდეგი ტექსტი ექსპერიმენტულია, გამეორებაა. Where does it start? Where does it start? Où Where does it commencent les choses? Where Où does it start? commencent les choses qui nous dépassent? Where does it start? Commencent les choses qui nous dépassent? Where does it Où start? commencent? Where does it start? Où commencent les choses qui nous dépassent? Where does Où it start? commencent les choses qui nous dépassent? Where does it start? Commencent Where does les it choses start? qui nous dépassent? Where does it start? Commencent les choses Does it qui nous dépassent? სად იწყება ის, რაც ჩვენს ძალებს აღემატება, რაც ჩვენს ძალებს ღემატება, რაც ჩვენს ძალებს ემატება, რაც ჩვენს ძალებს მატება აღე, რაც ჩვენს ძალებს ატება აღემ, რაც ჩვენს ძალებს ტება აღემა, რაც ჩვენს ძალებს ება აღემატ, რაც ჩვენს ძალებს ბაღეტამე, რაც ჩვენს ძალებს აღებამეტ, რაც ჩვენს ძალებს აღემატება, როგორც Graffiti. Molécules libres, saison, béton. Graffiti, odeur de l'urine. Réveil enfant, monsieur, madame, monnaie, machine à billets, retour à maison, dehors dedans. Histoire de remplir le vide. Buvons, buvons. L'amour est trop beau pour ne pas s'arrêter un instant. L'amour est trop beau. თავისუფალი მოლეკულები, წელიწადის დროები, ბეტონი, გრაფიტი, შარდის სუნი, მაღვიძარა, ბავშვები, ბეტონი, ქალბატონი, ხურდა, ფულის მთვლელი, მანქანები, დაბრუნება, სახლი, გარეთ შიგნით, უბრალოდ სიცერიალის შევსება. შევსვათ, სიყვარული ზედმეტად მშვენიერია, იმისთვის, რომ არ შერჩევდეთ წამით. Mot sur mot. Le mot en crise, le mot triste, le mot ça caractérise, le mot se crispe, le mot se dit, le mot s'identifie, les mots numériques, les mots identiques, les mots mimiques, le mot fugue, le mot en fuite, le mot aquatique. სიტყვა კრიზისში, სიტყვა კისკისებს, სიტყვა მოწყენა, სიტყვა ხასიათდება, სიტყვა ყვირილი, სიტყვა იძაბება, სიტყვა ითქმის, სიტყვა იცნობა, სიტყვები ციფრული, სიტყვები იდენტური, სიტყვა მიმიკა, სიტყვა გაქცევა. Le mot réfugié, le mot frontière, le mot mur, le mot défaire, le mot sans fin, le mot sans lieu, les mots s'accrochent, les mots grandissent, les mots produisent, les mots en liberté, les mots s'étalent et refusent d'avancer. სიტყვა გარბი, სიტყვა წყალქვეშა, სიტყვა დევნილი, სიტყვა საზღვარი, სიტყვა კედელი, სიტყვა დანგრევა, სიტყვა უსასრულო, სიტყვა უადგილო, სიტყვები ეჭიდებიან, სიტყვები იზრდებიან, სიტყვები აწარმოებენ. Les mots se transforment en devenir. Tous les mots deviennent en même temps devenir et voir les mots quand les mots nous manquent. Manque de mots, absence de mots, les mots absents et nous présents devant un tas de mots enfouis dans l'oubli, dans la mémoire oubliée.
comme si les mots se moquaient de nous. Il pleut une pluie de mots sur d'autres mots, des mots semblables, des mots différents. Saisir les mots en vol, saisir l'amorçonnage. Sais-tu par où les mots s'en vont? Sais-tu par où les mots s'en vont? სიტყვები თავისუფლებიან, სიტყვები განფენილან და წინტასვლაზე უარს ამბობენ, სიტყვები გარდაიქმნებიან, ქმნადობად ყველა სიტყვა ერთდროულად იქცევა ქმნადობად. და ვხედავთ სიტყვებს, როცა სიტყვები გვაკლია, სიტყვების ნაკლებობა, სიტყვების არარსებობა, არარსებული სიტყვები და არსებული ჩვენ დავიწყებას მიცემული სიტყვების არსებული გროვის წინ ხსოვნა დაკარგული. თითქოს სიტყვები დაგვცინოდნენ წვიმ, სიტყვების წვიმა, სხვა სიტყვებზე მსგავს სიტყვებზე, განსხვავებულ სიტყვებზე, ჰაერში სიტყვის დაჭერა, ცურვისას, სატყვარას დაჭერა. იცი სად მიდიან სიტყვები? Alors, nous ne savons pas toujours tout. Il y a toujours des questions. We don't know everything all the time. There are always some questions. დროის შესახებ ყველაფერი არ ვიცით, ჯერ კიდევ ბევრი კითხვა ღია. So, on s'imagine pas mal de choses. Imagine, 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 tu as perdu ton crayon, tu as perdu tes chaussettes, imagine that you lost your pencil, you lost your computer, you lost your children, you lost your mind, you lost your reason, you become crazy, you lost everything, you lost your country, you lost your language, you lost your identity. Imagine. I lost my reason. I lost my pencil. I lost my socks. But I don't lost something very important. I don't lost you. Imagine. Imagine. So we think about things and sometimes it's always the same. Can you translate this? ზოგჯერ ვფიქრობთ რაღაცებზე და თითქოს ჩვენი ფიქრი ყოველთვის იგივდება, მეორდება. Les mêmes mots, les mêmes phrases, les mêmes sons, les mêmes lettres, les mêmes mesures, les mêmes pensées, les mêmes gestes, les mêmes relations, les mêmes images, les mêmes rues, les mêmes pages, les mêmes idées, les mêmes envies, les mêmes absurdités, les mêmes répétitions, les mêmes amours, les mêmes propositions, les mêmes jouissances, les mêmes films, les mêmes roses, les mêmes photos, les mêmes signaux, les mêmes microbes, les mêmes rapports, les mêmes couleurs, les mêmes draps, les mêmes mondes, les mêmes surfaces, les mêmes attentes, les mêmes orgasmes. იგივე სიტყვები, იგივე ფრაზები, იგივე ბგერები, იგივე ასოები, იგივე საზომები, იგივე ფიქრები, იგივე ჟესტები, იგივე ურთიერთობები, იგივე გამოსახულებები, იგივე ქუჩები, იგივე გვერდები, იგივე აზრები, იგივე სურვილები, იგივე აბდაუბდები, იგივე გამეორებები, იგივე ვნებები, იგივე შეთავაზებები, იგივე სიამეები, იგივე ფილმები, იგივე ვარდები, იგივე ფოტოები, იგივე ნიშნები, იგივე მიკრობები, იგივე მიმართებები, იგივე ფერები, იგივე ზეწრები, იგივე სამყაროები, იგივე ზედაპირები, იგივე მოლოდინები, იგივე ორგაზმები.
Les mêmes luttes, les mêmes déprimes, les mêmes soucis, les mêmes rappels, les mêmes amendes, les mêmes plages, les mêmes mouvements, les mêmes échos, les mêmes rêves, les mêmes peurs, les mêmes cauchemars. Les mêmes réponses, les mêmes touches, les mêmes blessures, les mêmes pays, les mêmes joies, les mêmes cris, les mêmes bruits, les mêmes journaux, les mêmes informations, les mêmes désastres, les mêmes crimes, les mêmes rideaux, les mêmes herbes, les mêmes chaussures, les mêmes drogues, les mêmes situations, les mêmes figures, les mêmes lumières, les mêmes énoncés, les mêmes corrections, les mêmes ressemblances, les mêmes oublis, les mêmes interprétations, les mêmes écrans, les mêmes destructions, les mêmes suggestions, les mêmes sexes, les mêmes reflets, les mêmes écritures, les mêmes oiseaux, les mêmes histoires, les mêmes maisons. იგივე ბრძოლები, იგივე გულკატეხილობები, იგივე საგონებლები, იგივე შეხსენებები, იგივე ჯარიმები, იგივე პლაჟები, იგივე ნაბიჯები, იგივე მოძრაობები, იგივე ექოები, იგივე სიზმრები, იგივე შეძრწუნებები, იგივე კოშმარები, იგივე პასუხები, იგივე ღილაკები, იგივე ჭრილობები, იგივე ქვეყნები, იგივე სიხარულები, იგივე ყვირილები, იგივე ხმაურები, იგივე გაზეთები, იგივე ინფორმაციები, იგივე კატასტროფები, იგივე დანაშაულები, იგივე ფარდები, იგივე ბალახები, იგივე ფეხსაცმელები, იგივე ნარკოტიკები, იგივე მდგომარეობები, იგივე ფიგურები, იგივე სინათლეები, იგივე მოცემულობები, იგივე შესწორებები, იგივე თავისუფლებები, იგივე დამოკიდებულებები, იგივე ტროტუარები, იგივე მსგავსებები, იგივე დავიწყებები, იგივე ინტერპრეტაციები, იგივე ეკრანები, იგივე ნგრევები, იგივე შეგონებები, იგივე სექსები, იგივე ანარეკლები, იგივე დამწერლობები, იგივე ხელები, იგივე ცვლილებები, იგივე ხმები, იგივე ჩიტები, იგივე სიღატაკე, იგივე შემადგენლობები, იგივე გადაადგილებები, იგივე ამბები, იგივე ომები, იგივე უპოვრობა, იგივე ტალღები, იგივე სახლები. Les mêmes horaires, les mêmes transformations, les mêmes murs, les mêmes fréquences, les mêmes vibrations, les mêmes attirances, les mêmes solitudes, les mêmes révoltes, les mêmes histoires, les mêmes références, les mêmes droits, les mêmes heures, les mêmes rires, les mêmes errances, les mêmes craintes, les mêmes restes, les mêmes tripes, les mêmes délires, les mêmes chutes, les mêmes excès, les mêmes regards, les mêmes détournements, les mêmes vides, les mêmes conneries, les mêmes structures, les mêmes pistes, les mêmes positions. You can go. იგივე განრიგი, იგივე გარდაქმნები, იგივე კედლები, იგივე სიხშირეები, იგივე ბიძგები, იგივე მიზიდვები, იგივე მარტოობები, იგივე ამბოხებები, იგივე ისტორიები, იგივე ციტირებები, იგივე უფლებები, იგივე საათები, იგივე სიცილები, იგივე უტოპიები, იგივე ხეტიალები, იგივე შიშები, იგივე ხაზები, იგივე გადაკვეთები, იგივე კარები, იგივე გასასვლელები, იგივე საზღვრები, იგივე გარემოებები, იგივე პროგრამები, იგივე მონაწილეები, იგივე რეესტრები, იგივე ქმედებები, იგივე ჩვენებები, იგივე ნაჭრები, იგივე ბეწვები, იგივე ნარჩენები, იგივე სიამოვნებები, იგივე გართობები, იგივე სიგიჟეები, იგივე ვარდნები, იგივე სიჭარბეები, იგივე მოგზაურობები, იგივე ფესურები, იგივე მზერები, იგივე სიცარიელეები, იგივე სისულელეები, იგივე სტრუქტურები, იგივე დაჭედები, იგივე პოზიციები. იგივე მიზნები, იგივე ნეხვები, იგივე ნამცეცები, იგივე მუსიკები, იგივე ვენები, იგივე სწორხაზოვნება, იგივე მწერები, იგივე მოსახლეები, იგივე შემოვლები, იგივე ზეწრები, იგივე იმედები, იგივე ხახვები, იგივე ჩანჩქერები, იგივე გვირაბები. Les mêmes tabous, les mêmes paroles, les mêmes pénétrations, les mêmes revendications, les mêmes contestations, les mêmes éclairages, les mêmes agressions, les mêmes défenses, les mêmes lumières, les mêmes sécrétions, les mêmes éternités, les mêmes cercles, les mêmes fins, les mêmes idées, les mêmes répétitions, les mêmes pensées, les mêmes dénominateurs, les mêmes formes, les mêmes résonances, les mêmes hallucinations, les mêmes frissons, les mêmes baisers, les mêmes transpirations, les mêmes consistances, les mêmes paroles, les mêmes pénétrations, les mêmes იგივე აკვიატებები, იგივე დაზუსტებები, იგივე გადაუდებლობები, იგივე ვენები, ენები, იგივე სითხეები, იგივე განტოტებები, იგივე ორგანოები, იგივე სხეულები, იგივე სიგიჟეები, იგივე სიბრძნეები, იგივე ადგილები, იგივე გაოცებები, იგივე სიცხადეები, იგივე კრიზისები, იგივე განადგურებები, იგივე ტოტები, იგივე სუნთქვები, იგივე ტუჩები, იგივე სუნები, იგივე დროები, იგივე უსამართლობები, იგივე უაზრობები, იგივე მოქმედებები, იგივე მუჟამულობები, იგივე დღეობები, იგივე თამაშები, იგივე თარგმანები, იგივე თითები, იგივე შეხებები, იგივე ჟრუანტელები, იგივე კოცნები, იგივე გაუფლიანებები, იგივე კლიტორები, იგივე შეგრძნებები, იგივე დამშვიდობებები, იგივე ავადმყოფობები, იგივე დაზღვევები, იგივე მხარდამჭერები, იგივე საჭიროებები, იგივე დიაფრაგმები, იგივე შუასაძგიდები, იგივე ნორმები, იგივე ლიმონები, იგივე მნიშვნელები, იგივე ფორმები, იგივე გამოძახილები, იგივე ჰალუცინაციები, იგივე დატბორვები, იგივე ერთმნიშვნელოვნები, იგივე გაჟონვები, იგივე განზომილებები, იგივე არარაობები, იგივე დეტერიტორიალიზაციები. So the next one is called Nature morte. Les mots sur la table, dehors, une nuit d'hiver. Une paire de gants, un cendrier, nature morte, peu avant minuit. La machine à écrire, le jour à venir, quelques roses séchées, l'enfant dort. Frontières et fils de barbelés,
les camps des réfugiés, la mer, les noyés. Augmenter le volume de la radio, ambiance urbaine, tandis que les corps humains, partout, les pays, rouir, rire, ir en ruine, ruir, reconstruire. Les mots sont la route sur laquelle nous avançons. სიტყვები მაგიდაზე გარეთ სამთრის ღამე წყვილი ხელთათმანი საფერფლე ნატურმორტი შუაღამამდე ოდნავ ადრე საბეჭდი მანქანა მომავალი დღე რამდენიმე დამჭკნარი ვარდი ბავშვს ძინავს საზღვრები და მავთულ ხლართები ლტოლვილთა ბანაკები ზღვა დამხრჩვალები რადიოს ხმის აწევა ქალაქური გარემო მაშინ როცა სხეულები ადამიანები ქვეყნები ყველგან ელი და ხელახლალი ნანგრევებად ბელი ნებელი ასაშენებელი სიტყვები გზა რომელზეც წინ მივიწევთ Thank you. So, now I would like to invite you. მინდა მოგიწვიოთ რომ I will give to everyone the list. It's always the same as the beginning and always something different. And then I will read it in French and you will read the translation. And when you finish your paper, you can give it to your neighbor and then the papers can go around and you will see. And maybe it will be very chaotic. You will hear your neighbor, you will not hear the person over there. დაგვირიგებს ჰაიკე ფურცლებს, სადაც წერია იმ ლექსის თარგმანი, რომელსაც თვითონ წაიკითხავს და გთხოვს, რომ ჩვენც მასთან ერთად წავიკითხოთ. ფურცელზე სხვადასხვა ტექსტები წერია და ეს პროცესი მას მერე რაც კითხვას მორჩებით, გადაეცით თქვენს მეზობელს და შემდეგ კითხვაზე მათ უნდა წაიკითხონ იგივე ტექსტი. So just to say, this is a poem about time, because the time, when you are writing, is very eternal and time is losing all its notions. So this is a poem about time. ეს არის ლექსი დროზე, რადგან ჩემს გამოცდილებაში, როცა წერ, დრო უსასრულო ხდება და კარგავს მის მნიშვნელობას. ეს არის დროის კონცეფტზე ლექსი. So you can start and you can really read loud. Don't be shy and read your paper. When you're finished, you give it to your neighbor or to someone else and we... Okay. მოგიწევდებთ რომ ყველამ დაიწყოთ კითხვა და წაიკითხოთ ხმამაღლა ის ტექსტი რაც ხელში გიჭირავთ და შემდეგ ყველამ ერთად all together, right? All together, All just together. start. Quand décider, დავიწყოთ. quand il faut. Quand partir, quand tu es. Quand je te croise, quand je te ciel. Give the paper to someone else. Quand je te croise, გაცვალეთ, თუ მორჩით გაცვალეთ Quand tout s'évapore. ქაღალდები. quand c'est le chaos, quand il n'y a plus de concept, როცა საგნების ზედაპირზე Quand როცა ეს oublié. გაელვებს, quand les lettres s'alignent, quand le café a débordé. Quand le café a débordé, quand rien ne va plus, quand nature morte, quand les alentours, quand rien, quand quoi, quand après, quand jamais, quand encore, quand même, quand ainsi, quand encore. Quand again, ceci, quand autrement, quand c'est comme ça. Thanks a lot. And I will finish with, I really thank you very, very much. დიდი მადლობა.
ერთი ლექსი დაგვრჩა. ერთი ლექსი დაგვრჩა, წავიკითხავთ და ვამთავრებთ შეხვედრას. One more poem, yes, or 5 or 10. Number is a construct, yeah? C'est. Wait 1 minute, give me 1 second, please. Okay. Les alentours. C'est dans son fort intérieur. C'est là. Ce n'est pas ailleurs. Seulement parfois, il lui semble que c'est plutôt à l'extérieur. Mais l'intérieur se situe aussi à l'extérieur, à l'intérieur de l'extérieur. Voilà pourquoi c'est difficile d'être à l'extérieur uniquement. Car elle est toujours en même temps dedans. Elle est en permanence à l'intérieur de soi-même ou à l'intérieur de l'extérieur, à l'intérieur du dehors. Sans extérieur, il est impossible d'être dedans, donc elle est toujours dans les deux à la fois. L'extérieur en soi n'existe pas. Comme l'extérieur de soi, c'est quoi? Nous sommes toujours en relation. Nous ressentons le chaud et le froid, et puisque dehors, elle est quand même dedans, elle est toujours à l'intérieur du monde, ce lieu où se joue très intimement notre rapport aux mots. გარესამყარო. ისმის გულის სიღრმეშია, ის აქ არის და არა სხვაგან. მხოლოდ ხანდახან მას ეჩვენება, რომ ეს უფრო ზედაპირზეა, მაგრამ სიღრმე მდებარეობს ზედაპირზეც. ზედაპირის სიღრმეში. ამიტომაც არის რთული მხოლოდ ზედაპირზე ყოფნა, რადგან იგი ამავე დროს ყოველთვის სიღრმეშია. ის მუდმივად საკუთარ თავში და ზედაპირის სიღრმეშია, გარეგნულის სიღრმეში, გარეგნულის გარეშე შეუძლებელია შიგნით ყოფნა. ამიტომ იგი ყოველთვის ერთდროულად ორივეშია. ის არსებობს ზედაპირი თავისთავად, ისევე როგორც საკუთარი თავის ზედაპირი. რა არის იგი? ჩვენ ყოველთვის ვურთიერთობთ, ჩვენ გვგრძნობთ სითბოს და სიცივეს და ვინაიდან გარეგნული მაინც ისევ შინაგანშია, იგი ყოველთვის სიღრმეშია, სამყაროს სიღრმეში, სადაც თამაშდება სიტყვებთან ჩვენი ინტიმური ურთიერთობა. შოთა, დიდი მადლობა აქ მოწვევისთვის. ჰაიკეს აქვს თან წიგნები, რომლებიც შეუძლია გაყიდოს თავისუფალ ფასად. თუ ჩათვლით, რომ გინდათ მისი პოეზიის ყიდვა, ფრანგულად და ასევე აქვს დაბეჭდილი პატარა წიგნაკი ფრანგული ლექსების და ქართული თარგმანებით, ბაჩანა ჩაბრაძის არაჩვეულებრივი თარგმანებით. I told that about that too. Voilà. მადლობა 10 წუთში დავიწყებთ შეხვედრას Blake Crouch-თან. დიდი მადლობა. Oh, thank you so much. I did not thank you for the